Ანუ მერაბიშვილმა დღევანდელი პროცესი პროტესტის ნიშნად დატოვა. ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც კიდევ ერთხელ დააყენა შუამდგომლობა, რომ ამოღებული იყო სასჯელ ახლობლების დაწესებულებიდან და ქუჩის კამერებიდან ის კადრები, რომელზეც მისი საკრიდან გაყვანა ფიქსირდება. მოსამართლის მიერ შუამდგომლობაზე უარის შემდეგ ანუ მერაბიშვილმა დარბაზი დატოვა. მოსამართლემ დღეს მერაბიშვილი 500 ლარით დააჯარიმა მოსამართლის განმარტებით, ამის მიზეზი ბრალდებულის მხრიდან სასამართლოს აპარატის შეურაცხყოფა გახდა. Თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს პროცესი 26 მაისის საქმეზე მიმდინარეობს. ჩვენ სასამართლომ თანდაყოლა მოსამართლე მოსამართლე. ყველანაირად შეუწყო ხელი ყველა მთავრობას, რომ განადგურდეს ის მტკიცებულებები, რომლებიც ამტკიცებს ჩემს ნათქვამს, მე გადავწყვიტე, რომ ახალ ხელისუფლება არატარებს გამოძიებას, ჩემი მეგობრების მეშვეობით ციხიდან მე ვიწყებ გამოძიების ჩატარებას. Და მომდევნო სხდომებზე სასამართლოსაც თეს აინტერესებს, საზოგადოებასაც გადავცემ ფოტოსურათებს გვარებს იმ ადამიანებისა, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ ჩემს გაყვანაში. მე მინდა გითხრათ, ამაში მონაწილეობდნენ ციხის თანამშრომლები, ციხის გარე პერიმეტრის თანამშრომლები, სამი ადამიანი ზოლი და ორი ადამიანი, ვინც მე გამიყვანა ციხიდან, და რა თქმა უნდა სასჯელო ასამბლეის დეპუტატის უფროსიდან მთავარი პროკურორი, უკვე ცნობილი კრიმინალი ბოტასების გუნდი. კორექტულად ბატონო ივანე, დაასრულეთ ანუ შუამდგომლობა. დაასრულეთ შუამდგომლობა, მოთხოვნა დააფიქსირეთ. ამიტომ მოვიწყოთ, რომ დაავალოთ პროკურატურას აღძრას სისხლის სამართლის საქმე და დასცეთ განკარგულება, რომ ამ საქმის გამოძიებამდე არ წაიშალოს არც ციხიდან და არც ქალაქის სერვერიდან ვიდეო კადრები, რომელიც ასახავს ამ მანქანის გადაადგილებას. საკითხზე, რომელზეც უკვე გადაწყვეტილება მიღებული იქნა წინა სასამართლოს ხდომაზე, ბრალდებული კვლავ აყენებს აღნიშნულ შუამდგომლობას იგივე საფუძვლით. დაცვა ითანხმება თუ არა? ბუნებრივია, ჩვენ ბრალდებული შუამდგომლობას ვეთანხმებით და გადაწყვეტილების მიღება თქვენზეა. ესე ზედაპირულად შემოიფარგლეთ ბატონო, თა შუამდგომლობა რასთან დაკავშირებითაც უკვე მიღებულია გადაწყვეტილება, ანალოგიური სახის შუამდგომლობა იმავე სასამართლოს ხდომაში აღარ განიხილება, შესაბამისად აღნიშნული შუამდგომლობა ჩვენი აზრით არ უნდა იქნეს გახდებული. იგივე შუამდგომლობაზე, რომელზეც უკვე გადაწყვეტილება მიღებულია კანონის თანახმად, სასამართლო აღნიშნულ შუამდგომლობაზე კიდევ ერთხელ აღარ იმსჯელებს. შესაბამისად თქვენ ამ შუამდგომლობის დაკმაყოფილებაზე კითხნელად უარი. დავაგრძელოთ საქმეს. მაშინ მე აღარ ჩემსათვის სასამართლოში და მადლობის მოხდით, გისურვებ წარმატებით დაცვას პროკურატურის და მთავრობის პოზიციების და მე პროტესტის ნიშნად ვტოვებ ამ სასამართლოს და როცა საქმის საჭიროთ მე შეგატყობინებ ჩემ გამოცხადებას სასამართლოს. დიდი მადლობა. გასაგებია, შეგიძლია დატოვოთ ხდომის დარბაზი. მაშინ როცა სხდომის დარბაზში იმყოფებოდნენ მხარეები, ასევე სხდომის მდივანი და მანდატურები, სხდომის მდივანი ამოწმებდა ტექნიკურ მხარეს სხდომის დარბაზში. რა დროსაც ბრალდებულმა ივანე მერაბიშვილმა სხდომის მდივანს მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, სხდომის მდივანს მიმართა უხამსი და ბილწი სიტყვები, არამარტო სხდომის მდივანს, მანამ სიტყვებით მოიხსენია სასამართლოს მთელი აპარატი, რის გამოც მისი ეს ქმედება შეფასებული იქნა სასამართლოს უპატივცემულობად. აღნიშნულის გამო სასამართლოს თავმჯდომარის მიერ მიღებული იქნა განკარგულება, რომლის თანახმად ბრალდებული ივანე მერაბიშვილი დაჯარიმებული იქნა 500 ლარით. ამდენად, ბატონო ივანე, კატეგორიულად გაფრთხილებთ, თუ კი თქვენი მხრიდან მსგავს ქმედებას კიდევ ერთხელ ექნება ადგილი, სხდომის თავმჯდომარე, ანუ ამ შემთხვევაში მე, მივიღებ მყისიერ გადაწყვეტილებას თქვენი სასამართლოს სხდომის დარბაზიდან გაძევების თაობაზე.